მოგესალმებით, დღეს მინდა ვისაუბრო ფსიქოლოგიურ შეფასებაზე, ტესტირებაზე. საქართველოში დღეს ფართოდ არის უკვე გავრცელებული ფსიქოლოგიური ტესტირება, ფსიქოლოგიური შეფასება, ფსიქოდიაგნოსტიკა, რომლის მთავარი ინსტრუმენტი არის ტესტი. რა არის ტესტი? ტესტი არის უბრალო კითხვების კრებული ცხადია არ არის. ეს არის კონკრეტულ უნარზე, კონკრეტულ თვისებაზე, ან თვისებებზე, ან უნარებზე მიმართული ან ქცევებზე, კონკრეტულ ქცევებზე მიმართული სისტემა შეკითხვების, მოქმედებების, დავალებების, სხვადასხვა საშუალებების, რომლის მიხედვითაც სპეციალისტი ასკვნის ამ კონკრეტული პიროვნების შესაბამისი უნარების, თვისებების, ქცევის შესახებ. აქედან გამომდინარე, ტესტი ყოველთვის არის სტანდარტულად შექმნილი, ეს იმას ნიშნავს, რომ ყველა ადამიანს მიეწოდება ერთი და იგივე ინსტრუქცია, ყველა ადამიანს მიეწოდება ერთი და იგივე დავალება ამ კონკრეტულ ტესტზე, როცა არის საუბარი. და დამუშავება ამ ტესტის შედეგებისაც ხდება ერთნაირად. სხვა შემთხვევაში ადამიანებს ერთმანეთთან ესე ვერ შევატარებთ, ხო? ბევრნაირი ტესტი არსებობს, არის უნარების ტესტი, საგანმანათლებლო ტესტები, სხვადასხვა ტიპის ინტელექტის ტესტები, რომელიც არის დაკავშირებული იმ იდეებთან, რაც ამ ინტელექტის ტესტს უდებს საფუძვლად, ანუ მოდელთან, რა მოდელს იზიარებს ავტორი, ჩვენთან გავრცელებულია ყველაზე ხშირად ვექსლერის ტესტი, თუმცა სხვა ტესტებიც არსებობს ინტელექტის შესაფასებელი, მაგრამ მთავარი აქ მაინც არის ამ ტესტების ინტერპრეტაცია. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ჩატარებაზე, ესეც არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ტესტს ატარებს ამ ტესტის ჩატარებაში კარგად გაწვრთნილი ადამიანი. არის სპეციალიზირებული ტრენინგი ამ ტესტის ჩატარებაში და ქულების მინიჭებაში. იმიტომ რომ ეს არ არის ადვილი, ეს არ არის უბრალოდ წავიკითხე ინსტრუქციები, მივეცი ეს ინსტრუქციები კონკრეტულ ადამიანს, მას დასრული იქნება თუ ბავშვი და მერე დავთვალე ქულები. ჩვენ ვიცით ძალიან კარგად და ყველა ტესტის სახელმძღვანელოში წერია, რომ ეს ტესტი უნდა ჩაატაროს ძალიან კარგად გაწვრთნილმა ადამიანმა, გამოცდილმა არა სხვათა შორის. ტესტში გამოცდილმა, ტესტის ჩატარებაში, რა თვალსაზრისით ვამბობ ამას მე, რომ ტესტის ადმინისტრირება შეუძლია ბაკალავრის ხარისხის მქონე ადამიანსაც. თუ მას ჩვენ კარგად გავწვრთნით ამ კონკრეტული ტესტის ჩატარებაში. მაგრამ ის ამ ტესტს ატარებს, კარგად ადმინისტრირებას ახორციელებს ამ ტესტისას, იყენებს ზუსტად იმ ინსტრუქციებს და დავალებებსაც ზუსტად ისე აძლევს ინდივიდებს, როგორც ეს მოწოდებული ამ კონკრეტულ ტესტში, მან იცის, როგორ მოიქცეს ტესტირების სიტუაციაში, არაფერს არ აკლებს, არაფერს არ ამატებს, მაგრამ აქ თავდება მისი რეალური პასუხისმგებლობა. იმ შემთხვევაში, თუ ეს არის ბაკალავრის ხარისხის ფსიქოლოგი დაუშვათ, ოღონდ გაწვრთნილი ცხადია ამ კონკრეტულ ტესტის ჩატარებაზე. იმიტომ რომ ეს არ არის ადვილი, ნამდვილად, ვისაც ჩაუტარებია, იცის კარგად, რომ ზედმეტი სიტყვა, ან სიტყვის დაკლება, ან სიტყვის მომატება უკვე ცვლის პასუხს ინდივიდისას. შემდგომში იწყება ამ ტესტის შედეგების ინტერპრეტაცია და აქ ჩვენ სრულიად სხვა სამყაროში ვხვდებით. ქულა, რომელსაც იღებს ადამიანი, ან ქულები, რომელსაც ადამიანი იღებს სხვადასხვა ტესტებში, ან კონკრეტულ ტესტში, არ არის საკმარისი. ის გვეუბნება ეს ქულა, სად არის ეს ადამიანი თავისი ასაკის, სხვა ადამიანებთან მიმართებაში. მაგრამ რატო აქვს მას ეს ქულა? რატო არ აქვს უფრო ნაკლები? ან რატო არ აქვს უფრო მეტი? ან სხვა ქულებთან, სხვა მისი უნარების ქულებთან, თუ თვისებების ქულებთან, რატო არის ესეთი მიმართება ამ ქულის? ეს არის ინტერპრეტაციის შედეგი. ჩვენ უნდა აღვწეროთ ცხადია ტესტის შედეგები, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ფსიქოლოგმა უნდა შეაფასოს და გასცეს კითხვაზე პასუხი, რატო აქ ამ ადამიანს ესეთი პროფილი. და ამისათვის ფსიქოლოგი უნდა გავიდეს, ფსიქოდიაგნოსტი იქნება ეს, კლინიკური ფსიქოლოგი იქნება ეს, თუ ნეიროფსიქოლოგი იქნება ეს, უნდა გავიდეს
აი ამ კონკრეტული ტესტირების შედეგების ფარგლებიდან და მოიხმაროს და გამოიყენოს ის ინფორმაცია, რაც მან იცის ამ კონკრეტული ინდივიდის შესახებ. ეს არის მისი ისტორია. ანუ როგორც ექიმები იტყვიან, ანამნეზი. რა ცხოვრებისეული გამოცდილებები ჰქონდა ამ ადამიანს? როგორი იყო მისი ცხოვრება? რა ხდებოდა მის ცხოვრებაში? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რის გარეშეც ჩვენ ტესტის შედეგების ინტერპრეტაციას ვერ განვახორციელებთ. ამიტომ იმის თქმა, რომ ადამიანის მაგალითად IQ არის 100 სიტყვაზე, ჩვენ არაფერს არ გვეუბნება. ან მაგალითად ადოსის ქულა 5, არაფერს არ გვეუბნება. ამ 5 ქულის უკან და იმ 100 ქულის უკან რეალურად არიან სხვადასხვა გამოცდილების, სხვადასხვა შესაძლებლობების, სხვადასხვა თავისებურებების მქონე ადამიანები, რომელთა შესახებაც ჩვენ უნდა გავიგოთ და გავარკვიოთ, რატო იღებს დავუშვათ ამ კონკრეტულ ქულას ეს ადამიანი. ამისათვის ჩვენ გვჭირდება ამ შედეგების ინტერპრეტაცია. ამიტომ ერთი ტესტის ჩატარება არასოდეს არ არის ხოლმე კარგი და სასარგებლო იმისათვის, რომ ჩვენ გარკვეული დასკვნები გავაკეთოთ კონკრეტული ადამიანის შესახებ. ამიტომ აი ეს ტესტები ყველა არის ბატარეები, ანუ ბევრი სხვადასხვა დავალების ერთობლიობა, რომლებიც ბევრ სხვადასხვა უნარებს აფასებენ. და ფსიქოლოგმა უნდა იცოდეს, რომელი დავალება რა უნარს აფასებს, ეს უნარი რაზე გადის, ადამიანის რა ქცევაზე, რა ქცევას შეუწყობს, ან რა ქცევას შეუშლის ხელს, მისი სუსტი მხარეა თუ ძლიერი მხარეა, ეს არის ინტერპრეტაცია. და ამიტომ ამ ინტერპრეტაციას განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება და არის გადამწყვეტი და ძალიან დიდი პასუხისმგებლობა აქვს სწორედ სპეციალისტს, იქნება ეს კლინიკური ფსიქოლოგი, ნეიროფსიქოლოგი თუ ფსიქოდიაგნოსტი, დასკვნა გააკეთოს კონკრეტული ადამიანის შესახებ ამ ტესტის შედეგებიდან გამომდინარე. რატო? იმიტომ რომ ეს დასკვნა არის სინამდვილეში გარკვეული პროგნოზი. რას შეძლებს ეს ადამიანი, რა კრიტიკული სიტუაციები შეიძლება ჩავარდეს იმის გამო, რომ დავუშვათ აი ესეთი პროფილი აქვს, რა საშიშროებებია, პირიქით რა ძლიერი მხარეებია, რას უნდა ავარიდოთ, რა უნდა გაუძლიეროთ, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, ან რაზე უნდა ივარჯიშოს ამ კონკრეტულმა ადამიანმა, ეს მხოლოდ ქულა ამას ვერ გვეტყვის. ქულა ამას ნამდვილად ვერ გვეტყვის, ამას გვეტყვის ტესტირების შედეგების ინტერპრეტაცია, ოღონდ კვალიფიციური ინტერპრეტაცია, რომელიც გადის ქცევაზე და პროგნოზზე.